კიდევ ერთი გარდაცვლილი ჯარისკაცი 19 წლის კობა მახარაშვილი გორის სამხედრო ნაწილში მკვდარი იპოვეს. სამხედროს ტყვია პირში აქვს, ნასროლი და კეფა აქვს, განგრეული. ამ ინფორმაციას კახეთის საინფორმაციო ცენტრი ავრცელებს. გარდაცვლილი უკვე გადაასვენეს გურჯაანის რაიონში საკუთარ საცხოვრებელ სახლში. ცნობილი ხდება ისიც, რომ გარდაცვალებამდე ჯარისკაცმა მშობლებს სხვა სამხედრო ნაწილში გადაყვანა სთხოვა. ჩვენი კორესპონდენტი თია ლავერდაშვილი ჩაგორთობა ახლა ტელეფონით გურჯაანიდან ის სამხედროს სოფელში იმყოფება. თია, უფრო კონკრეტულად რას აცხადებს გარდაცვლილი ჯარისკაცის ოჯახი, რა გახდა მისი გარდაცვალების მიზეზი? მოგესალმებით. თამთა 19 წლის კობა მახარაშვილის გარდაცვალების შესახებ მისმა ოჯახმა სოფელ გურჯაანში მას შემდეგ შეიტყო, რაც გუშინ საღამოს გარდაცვლილი ჯარისკაცი სოფელში, მშობლიურ სახლში ჩამოასვენეს. ცნობილია ფაქტი, რომ გარდაცვლილს მოხვედრილი აქვს ცეცხლსასროლი იარაღით, ტყვია პირში და განგრეული აქვს კეფა. მომხდარი შემთხვევა მკვლელობა იყო, თუ თვითმკვლელობა? ამაზე არც ოჯახის წევრები და არც გარდაცვლილის მეზობლები ჩვენთან არ საუბრობენ და ამ ინფორმაციაზე არანაირ პასუხს არ იძლევა ოფიციალური უწყება სამხედრო პოლიციაც. ჩვენი მცდელობის მიუხედავად ვერ მივიღეთ ვერანაირი ინფორმაცია ამ ფაქტთან დაკავშირებით. ცნობილია მხოლოდ ერთი გარემოება, რომ კობა მახარაშვილი მსახურობდა სამხედრო სავალდებულო სამსახურს, იხდიდა გორის სამხედრო ნაწილში და კახეთის საინფორმაციო ცენტრის ინფორმაციით მომხდარ შემთხვევამდე რამდენიმე დღით ადრე ითხოვა სხვა ნაწილში გადასვლა. შემთხვევაზე მოკვლევას აწარმოებს სამხედრო პოლიცია და აღძრულია სისხლის სამართლის საქმე. როგორც ცნობილია, გარდაცვლილს უკვე ჩაუტარდა ექსპერტიზა, თუმცა როგორც უკვე აღნიშნეთ, მომხდარი შემთხვევა მკვლელობა იყო, თუ თვითმკვლელობა? ამაზე ოჯახის წევრები ჩვენთან ჯერჯერობით არ საუბრობენ. გმადლობთ. ჩვენი კორესპონდენტი კახეთში თია ალავერდაშვილი საუბრობდა ტელეფონით პირდაპირ ეთერში. უფრო ვრცლად თემის დეტალები ნახეთ სამ საათზე.